ჩვენი ბიზნესი გამოხატული არის სულად ერთეულში. ჩვენ ბიზნეს ვაწარმოებთ სულების მოგებისთვის და არა ფულების მოგებისთვის. ჩვენი ბიზნესი არის სულებისათვის. Tu სულებს მოიგებ, ქვეყანა გამოიძიებს გადარჩება. Tu სულებს წავაგებ, დავკარგოთ. Машин ქვეყანას დაიკარგება მეცნობნას და დაიკარგება. Ამიტომაც არის ეს იდეური საცა. Ამიტომაც ვაკეთებ დამოზეუმს და როგ ვკითხოთ, რამდენი ული თამეურნეო, გაგიკვირდებათ, რაოდენობა რომ მოიცვით. Ოთხი ჩემი ჩაკვი. Და თქვენი ჩაკვი კიდე. Ამის შემდეგ ეს შეიძლება შეგვიძლია.